საორგანიზაციო სხდომა უკვე ჩავატარეთ. ამ სხდომაზე მივიღეთ კომისიის, საგამოძიებო კომისიის დებულება, რომელიც ორშაბათ ბიუროზე დამტკიცდება. შემდეგ კვირაში უკვე ვიწყებთ აქტიურად კომისიის სხდომებს. ოღონდ, რა თქმა უნდა, ჩვენი აქტივობა პირდაპირ არის ბმაში იმასთან, თუ რამდენად სწრაფად მოვა ჩვენთან მასალები შინაგან საქმეთა სამინისტროდან, პროკურატურიდან და სასამართლოდან. ეს ადგილები უკვე არის გაგზავნილი და ველოდებით უმოკლეს ვადაში, მათ შორის დღესაც. როგორც კი მასალები შემოვა, უკვე შეგვეძლება რომ დავიწყოთ ერთი მასალების გაცნობა და მეორე წვლილი გეგმის შედგენა, თუ ვინ როდის უნდა მოვიდეს კომისიის ხდომაზე. ჩვენ მოგვიწევს ძალიან ინტენსიურ რეჟიმში მუშაობა, ძალიან მოცულობითი საქმეა, როგორც მაქვს ინფორმაცია და მასალების გაცნობის შემდეგ უკვე კონკრეტული გეგმის შედგენა შეიძლება. ძალიან იშვიათია პრეცედენტი და შემთხვევა, როდესაც კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იქნება საპარლამენტო საგამოძიებო კომისია და საპარლამენტო უმრავლესობა და ხელისუფლება ბედავს, რომ ასეთი კომისიის უმრავლესობაში და ხელმძღვანელად იყვნენ უმცირესობის და ოპოზიციის წარმომადგენლები. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ერთისკუ დასამალი არაფერი გვაქვს და მეორე მხრივ არავიზე ვაპირებს ხელის დაფარებას. მოვიქცევით ზუსტად ისე და ვიტყვით ზუსტად იმას, რაც რეალურად გამოიკვეთება კომისიის მუშაობის შედეგად. მასალა არის 11 ტომი, ამას სჭირდება გაცნობა, იმიტომ რომ შეხვედრა, პირველი შეხვედრა რო დაინიშნოს, სჭირდება რომ ჩვენ უკვე საფუძვლიანად ვიცნობდეთ საქმეს. ყველა შემდეგი შეხვედრა ალბათ უფრო მოკლე ინტერვალებით ჩატარდება, მაგრამ პირველ ეტაპზე ალბათ სავარაუდოდ რაღაცა დრო დაგჭირდება, რომ მასალებს გავიცნოთ და ის კითხვები ჩამოაყალიბოთ, რომელზეც უნდა უკვე მოწვეულმა ადამიანებმა უნდა გვიპასუხოს.